Ucrainăși. Rusma ocupantă ma drezdilit Kievis aukze saraketo taudes magana horcieles informația Kievis saukho samkhetro administrațiis khelmtsvaneli. Alexei Kuleba avtselebs Kievis ouki saraketo taudes ma oukis ert-ert temze qvela samsakhori mushaobs mashvelebi adgelze arian. Cinasari informatsiit mskhverbli ar arit dazara dges tsovet Kuleba. Sitkmit sahaero Ierishis mauzqobari signali gzeldeba da pokhalakhebi tavshesaparshi rchebian. Ucrainis taudatsvis ministris informatsiit Rusetma თავისი რაკეტების 2/3 უკვე გამოიყენა. Reznikovi ამბობს, რომ ამ დროისთვის რუსეთის განკარგულებაში სხვადასხვა ტიპის 6-ზე მეტი რაკეტა იყო. Პუტინსკი მარცხის აღიარება არ სურს. Რუსეთის პრეზიდენტის განცხადებით, რუსეთში მობილიზაცია ორ კვირაში დასრულდება. Putinმა განაცხადა, რომ ნაწილობრივი მობილიზაცია რუსეთის ფედერაციაში ოქტომბრის ბოლოს დასრულებული იქნება. Რუსეთის ფედერაციაში ნაწილობრივი მობილიზაცია სრულდება და საყოველთაო მობილიზაცია არ იგეგმება, თქვა სწორედ ვლადიმერ პუტინმა. Უფრო მეტიც, მისი თქმით, ის უკრაინის განადგურებას არ აპირებს. Არადა უკრაინა რომ თავად ანადგურებს, პუტინს ამას მთელი მსოფლიო უყურებთ. Ucrainis temaze ვისაუბრებთ, სწორედ ახლა გადაცემაში მე წარმოგიდგენთ ჩემი სტუდიის სტუმრებს, ბატონი ვახტანგ Capanadze, da, Batoni Koba, Narușul, მოგესალმებით მადლობას ghicit იმისთვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას, გვითმობთ დროს. Modit, Baton Vahtan, თქვენთან საუბრით David Zrep, ჩვენ ხედავთ, ხო, დღე Putin-ის განცხადებაც წავუკითხეთ მაყურებელს მობილიზაციის დასრულებასთან დაკავშირებით ორ კვირაში, მოდი ამით დავიწყოთ. Რას ნიშნავს? Აი, როგორ უნდა გავიგოთ Putin-ის ეს გადაწყვეტილება, რომ ორ კვირაში დასრულდება მობილიზაცია და უკვე საუბარიც აღარ არის, რომ მოკლედ საყოველთაო მობილიზაცია. Ხო, ну, საინტერესო განაცხადი არის ფაქტურად ის რაოდენობა, რომელიც ჰქონდა განცხადებული შოიგუს დაახლოებით იმდენ დააგროვეს ამ მობილიზაციით 220.000-ია გაწეული. Მაგრამ ეს განცხადება ცოტა უფრო კეკლუსობას გავს, ვინაიდან იციან რუსებმა, რომ ახლა საშემოდგომო გაწევა იწყება, საყოველთაო გაწევა. Da, este urios ertat, este atât de moahel, dar rusetit, dar arcirdevo, da, este facultatea gacoi, da, asociația s-a dat hotbet, iar asta se pare greșit, mohteba gacoa, a se rom, este izrael de noba, romelc, imizgar, da, ha, izrael de noba, de resurse am zgacnia, ruset, smat, cirdeva, am adamien, cirdeva, kazmuloba, cea ahcirua, zamtres pe robe modi, zamtres campanii, este sunt domnul Evzodos ruseti, și s-a bam să derti, mebzol, zahcirua, da, hot, dat, iar asta se dolari, cirdeva. Ახლა ეს რაოდენობა ერთი არის რომ დიახ მობილიზაცია ჩატარდა ძალიან მოკლე ვადებში, ამას უდავოდ, მაგრამ ამ მოკლე ვადებში ჩატარებულ მობილიზაციას თავის მინუსები გააჩნია, ვინაიდან რუსული ლოგისტიკის სიტლანკის გამო ვერ ხერხდება ამ მობილიზებულების დროულად დაკაზმა, მომზადება, ჩაცმა, დახურვა და ბრძოლის ველისთვის გამზადება. ამიტომ ჩემის აზრით, ახლა ეს განცხადებები, რომელიც პუტინმა განაცხადა, ისიც რომ ჩვენ შეტევა აღარ ვაპირებთ, ჩვენ შეტევა და ეს ჩვენ ვართ ორიენტირებული მხოლოდ იმაზე, რაც ამოცანები ქონდა დასმული ეს დენაციფიკაციის და ასე შემდეგ. ეს არის მაუწყებელი იმის, რომ დეკემბრის რუსეთი ცდილობს გაჭიმოს და აღნიშნული დაპირისპირება დეკემბრისთვის, ეს ის პერიოდი იქნება, როდესაც ეს მობილიზებულები ასე თუ ისე მზად იქნებიან, გარკვეული მომზადებას გაევლინათ და ასე თუ ისე მზად იქნებიან ომში მონაწილეობისთვის. აქეთკენ მიიღავს ეს პროცესი? ცდილობს ვაქე წაიყვანოს, ცდილობს ვაქე წაიყვანოს. ფაქტი არის, ახლა ორივე მხარე ცდილობს, რომ ზამთრისთვის მოემზადოს. ზამთარი გარკვეულწილად შეანელებს მოქმედებების ტემპებს. ორი აზრი არ არსებობს, აი ზამთრის დადგომამდე უკრაინელებს ხრიდან ალბათ იქნება კიდევ ერთი მიძალება, ვინაიდან მოხერხდეს აი დროის გამოყენება, სანამ უბრალოდ გაიუმჯობესონ პოზიციები ზამთრის პერიოდისათვის. ახლა ინსაიდერული ინფორმაციით, რუსეთიდან გამოსული ინსაიდერული ინფორმაციით არის თითქოს და ესეთი მოსაზრება, რომ მოსაზრება და ინფორმაცია, რომ რუსეთი პუტინი მზად არის მოლაპარაკების მაგიდასთან დაждდეს ხერსონის რაიონი დათმოს. ამისთვის ხერსონის რაიონის დათმობასაც კი მზად არის, საუბარი არ უნდა იყოს ყირიმზე საერთოდ და დანარჩენი ტერიტორიები, რომელიც ოკუპირებული აქვს რუსეთს, ეს უნდა დარჩეს. Ხოლო აი ეს ხერსონიდან ჯარების გამოყვანა ისევ გაფორმდება როგორც ჰუმანიტარული აქცია, რათა თქვა შეწყდეს სისხლისღვრა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ასევე
განცხადებული არის ზელენსკის განაცხადი, ხო, რომ ის პუტინთან აღარ გააგრძელებს მოლაპარაკებებს. შესაბამისად, თითქოს და არის ცდელობა რუსეთის მხრიდან, რომ მოდი მოლაპარაკებები სამხედროებმა გააგრძელონ, სამხედროებმა ჩაატარონ, თუმცა ეს აბსოლუტური აბსურდია, თუ გააწყვეტილებას იღებს პოლიტიკური ხელმძღვანელობა და სამხედროები ასრულებენ ამ გადაწყვეტილებას სამხედრო კუთხით. Ნახოთ, ახლა დიდი მნიშვნელობა აქვს პუტინის თანამშრომლობას ერდოღანთან და ძალიან დიდი ალბათობით ერდოღანი არის ის ლოკომოტივი, რომელიც ცდილობს აი ამ მაგიდაზე დასკვნობის ორგანიზებას. Კი ბატონო, ბატონო ვახტანგ, აი თქვენ მინდა გითხოთ, როდესაც საუბრობთ რაღაც დანებზე, უკან დახევაზე და რაღაცა აი ესეთი ისეთ ნაბიჯებზე, რომელიც აჩვენებს, რომ მასაც უწევს ხომ თვალის გასწორება იმასთან, რომ რაღაცა მითები მართლა მის ამ სიძლიერესთან დაკავშირებით ინგრევა. აქედან გამომდინარე, არც პრასასტიკია ვიცით. ანუ რა უფრომ არ არის რისკი, აი თქვენ იგივე თქვით, რომ რაღაც დეკემბრამდე უნდა დროის მოგება და ასე რაღაც კიდევ უფრო დიდი სისასტიკე ვნახოთ და იგივე ეს რაღაც ისტორიული მუქარები ამ ბოლო დროს განსაკუთრებით ბირთვულ შანტაჟში პრინციპში შეიძლება იქცეს თუ არა რეალურად პუტინისტვის, რომელიც აი მართლა ალბათ საკუთარ თავთანაც უჭერს აღიარება, რომ მარცხდება. ხო, ნუ ესე იგი, თქვენ მართალიძან და კითხავთ და ისო, აი რას ძალიან მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება რუსეთის დამარცხად. რუსეთის მარცხი უკვე თვალნახევრად, რუსეთი ომი დაიწყო და უკვე დამარცხებული იყო. ამაზე ორი აზრი არ არსებობს. რუსეთის მარცხი შეიძლება ითქვას, აი ეს უკან დახევა, რაც განხორციელდა ესე იგი კიევისკენ მიმართულებაზე. უკან დახევა, რაც განხორციელდა ტერიტორიების განთავსება, რაც განახორციელებს უკრაინელებმა ხარკოვის მიმართულებაზე. ეს რა თქმა უნდა უკვე მარცხი არის რუსეთის. მაგრამ აი მე აი ჯერ არ ვიცი და ვერ გეტყვით სოფლიო რას წვიტავს, რომ რა უნდა იყოს დამარცხება იმისთვის, აქვია რუსეთისთვის, ვინაიდან შესაბამისი დახმარება უნდა მიიღოს უკრაინას, ზუსტად აი ამ მარცხის მისაღწევად. ეხლა თუ ის ითვლება, არის ერთი არის რუსეთის დამარცხება, მეორე არის უკრაინის გამარჯვება, ხო? ორივე სხვადასხვა კატეგორია და ორივე სხვადასხვა ფასი აქვს ორივეს. ეხლა დაუბრუნდით უშუალოდ რუსეთს. მე ომის დაწყების წინ, ამ ოპერაციის დაწყების წინ ვთვლიდი, რომ რუსეთი თქვა ვირთული არაღის გამოყენებისთვის იყო 3% მზად. ეხლა ეხლა ვიძახი რომ დაახლოებით 20-25%-ამდე ეს ალბათობა გაზრდილი, ვინაიდან ძალიან ძიმე მდგომარეობაშია პუტინი, ვინაიდან ეს მარცხი, ეს არის მისი პოლიტიკური და არამარტო პოლიტიკური დასასრული, სიცოცხლის დასასრული, ხო? შესაბამისად ძალიან დიდი შესაძლებლობამისაც შეიძლება ის ამაზე წავდეს. თუმცა მანამდე მას აქვს კიდევ რამოდენიმე მეთოდი, რომელიც ჯერ კიდევ არ გამოუყენებია. თქვა, ერთი არის ბელარუსია რუსული დაჯგუფებიდან და ბელარუსიის ჩართვა ამ ომში, რათაც ძალიან მნიშვნელოვან ძალებს, უკრაინის ძალიან მნიშვნელოვან ძალებს მიაჯაჭვავს იმ მიმართულებაზე. მეორე არის აი ამ როდესაც შეიყვას აი ამ მობილიზებულებს, რომლებიც ეხლა 200,000-იანი და ეს 200,000-იანი მასა ძალიან არაეფექტურია შეტევითი მოქმედებისთვის, მაგრამ შეიძლება მათ შეავსოს აი ეს ღრიჭვები, რომელიც დღეს გააჩნიათ იმ 1000 კილომეტრიან ფრონტზე და რომელსაც ვერ ავსებენ ეს რუსული დანაყოფები. აი ეს შეავსოს და სიღრმე გაზარდოს და ესე იგი დაცვის და გაურთულოს უკრაინელებს შემდგომი შეტევები. და მესამე არის აი ეს დარტყმები, რომელსაც ის ახორციელებს, რა ეფექტს გამოიწვევს, ვინაიდან ის ელოდება ამ ზამთარს, ზამთრის ეფექტს ელოდება ომით გადაღლას, ვოლფატიკ რასაც ქვია, მოსახლეობის ომით გადაღლას და ასევე ევროპის გადაღლას ამ ომით და რათა მოხდეს პოლიტიკური ზეწოლა იგივე ხელმძღვანელობაზე უკრაინის, რომ დასვან ავაცახსენებენ მაგიდასთან, მოლაპარაკებებს მაგიდასთან, ხო? აი ესეთი ფაქტები ჯერ კიდევ დარჩა მას გათვლაში და ეს მას გააჩნია. ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დაიწყო ლაპარაკი და საკმაოდ ყურადღებას მიმართულება, ასე დასავლეთი ძალიან ყურადღებას აქცევს. ეს არის ის აფეთქება, რომელიც განხორციელდა იმ წყალქვეშა ბაზაზე, რა ქვია, გასადენზე. ესეთი სისტემა ძალიან დიდი არის წყალქვეშ და რუსეთს გააჩნია ეგრეთ წოდებული, როყვე არის მინიშნებები იმაზე, რომ არის თავდაცვის სამინისტროში 10 დეპარტამენტი არის
Gugi, rusul adesea e tagno, главное управление глубины исследований. Цхалкоша, хма, цхалкоша, кулевебис, товари самартвелу. Ромесац гаачния, тависи хомалти, ромесац хомалцац гаачния, тависи автономию, да, арамарту автономию, цхалкоша аппаратеби, ромесац чеуле манипулиреба, ганахорцилу, цхалкош, холо, киде отхавицах, цхалкош, гади, залян беру системи, да, системи, биара марту, енергоматаребели, агади, телиес, acuia internetul sisteme bie, sisteme bie, scola pe cauși gamulul sisteme, amaze tu mohta, e diversie bie, e gamulul sisteme, zic, da, reul obad, da, dit zarab, telus o plus. Jack ide vor, iată, stai cu smetos, e schoma de șemčina ulikna, Siri smahloblat, gata, rebulit, hakoșa, ai comunicație bie smahloblat. Da, aserom, ai esmi martule, vezi, Jack ide dar ce puti, tubca, ist tavisi mași, acuia, saheloși, inahaus, ide, zic, mă unde im. Birtul lui Dart, pe 600 de lobby, sunt membri mai mulți politicii, vaciobisti, sihenebs, vidre, quad realul. Da, asta e zalian didi medimaxu, merti scriv. Da, s-a letis, s-a dat zuru, s-a zgodeba, m-am dat 600 de lobby, este tehnicul de andat scriv, agentul de andat scriv, zalian didi curat greb de acude, m-am omzat de bas, dat s-a deset Dart, m-a ținut zalian niște lobby procedure, dat s-a spus Natalia. Am asacur de bada armii, se psa mizga, horce, psa șoalebas, holomiore, zalian din medimaxo, Putin izgașe, mă are si schalhi, romesac, ara, octav, gada de bulise, da, s-a sigur, dar artul este zadar, sigur, este sigur, gor putis. Ipet, ai nahsenet, scare, mă tsu, da, cu enț minda, kit, da, ira, rașa, șeit, leba, velu, tot. Rațu proraga, ca adis, droda, ci anur de bez misi oficial, ura, damarts, ca bis, ahia, rebis, procesi, misi, gare, mă tsu, da, igive, tu nați kve, anași, ariș tu ara, bravat, tipis, da, umurci, repluba, musalot, ne, tu nați mukala, ca bis, da, rom, rebis, aseve, ura, ben, hom, rahteba. Ai, ekstori, da, veniș, na rom, ești gare, mă tsu, și nici da, prispeva, n-am vrut să. Lucru este o iarăbil toalet chance. Acțiunea de mai întâi FSB da, șerul buzale bizi da perispirba, vina e din șerul buzale bii abral, bus FSB să im să dazoris, am operații, dat care bizi dazoris ciavarnas, hol FSB ți dau să clăhel și ați mi dat tavisi, dar așa o lăgat noi, dar șerul buzale bizi. Tu cam zâne ce oi gustan dacă șef de sari knau da martebuli, ara es martebuli vina e din. Este vale ba FSB, este sapet care bise uzmul copa usapt care bise a câte dar a tăudat cu ministrul magram. Ne bise mai știm tăuș, iis pacti rom, ai am azara perial muca FSB mimat. Nici n-am să FSB să acum uzlele poziție bzi am jamada, ai es am am mai băușit gamuștă, ui se mii parc care es. Chawarna pacti uri chawarna, iis rogot doginis calișul sapet care bise iis mii parc care rogot se titcot să azara perial muctara. E ca ușualo, te-ai dat pe respirare, ești absolut martar, zandebit, putin chiar, beria, masca, boișor, stau izdroz, roța, saciul, gahta, magram, magram, este pacti arari. Hitler este în adă, care a gasat să o iau, zalian didi șetmule bat, să ai tașul său, mula parake, bebi, chartul bat, pe sam sa hulem, tașul, magram, bolunde, verga, veri, bocea, boișor. Stelo balba tare, si kneba, ideți, magram, este ara, pacti, este, ai mis garantia, ro, este auțil bat, mohte, bantom. Rusul realoba sunt gauit valisinot. Baton. La ce hebă cu ecranul și ecranul procesul pe care mă tu ismi, ma baton, vahtan, e izram de inadaris, mă sau otunel. Rar, si cit. Ai studiat mobilizații și ce era, rames și slis. Aram gunia, et cetera. George Robitez, gam, es aris. Zirita de Mosahleva, rusul, Mosahleva, aris absoluturat. Ele martuate, cel mai seit, cu atât o tonu zahian zombok utebidan, imartebian, nu s-a cucurbe, siah, este usme, ugereben, igereben, ima s-a smat se umnebia, ho, sam tu hot, când el se dace, hobeze, da, da, el s-a igereben. Motivația cu gamul, cum se uli adamiane. Ama sunda mokues, masiura, tunda mokues, urti orasi, șemodineba, cu ecanași. Imis gareșe, ise ceapaș, la uiați, verzgai, gheps, ise obivateli, sadgați, simbi, jomergați, usopăși, verzgai, gheps, tu, da, dana, carge, bicna, este zirita, mai înțe ca piveli, profesiul, dana, copet, mai înțe ca eronul național, un țiresobidan, eronul, un țiresobidan, cu zirita, sam hezo, sam sa cuși, isi nicmen, zirita, profesional, evi ceasul. Ehla, geres, masa, didi masa, dia, dacă ați grupe bucă, mă umza de vreo de șecoanile, prontis haze, șecoanile zirita, mai zic că dam hmaru, dam hmaru, dar dacă vreo magam, tau dirita din masa arța su. Pirveli, sașoale, barat, sicne, barat, ce eleba, mokvedeba, reagireba, muactinos, cu ecanam, es aris,
ai zustat am dau pulebis da invalidebis gamochena masivurma gamochenam kveqanashi ai amas sheileba kidev ragatsa zemokvedeba moaxtinos da aseve tu ki rame me ese vtuli rom igive rusetis gamostilebidan tu ki rame sheileba moxtes zemokvedeba moxtes shignidan es unda iqos unda frontidan tsamosuli jarebis igive ukan gamosuli jarebis faktori რაც მოხდა 2017 წელს, იგივე ფაქტორი უნდა იყოს ახლაც. Კი ბატონო. ბატონკობა, თქვენ წმინდა კითხოთ მინდა იმ რაღაცა ბირთვულ შანტაჟს და საფრთხეებსაც რომ დაუბრუნდეთ, მე მკითხებ ბატონ ვახტანგს. Არ ვიცი, რამდენად რეალურად გამოიყურება რისკი ამის რეალური და იგივე თუნდაც რაღაც გარემოცვაზე, როდესაც საუბრობთ, მისი გარემოცვა რამდენად სერიოზულად შეიძლება აღიქვამდეს აი ამ შანტაჟს, ამ სიგიჟეს. Მე მიმაჩნია, რომ მაინც ეს პოლიტიკურ შანტაჟისთვის იყენებს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ის რაზეც ვლაპარაკობთ, ამის უგულველყოფა, ამაზე წაყრუება და უკურაღებლო დატოვება არ შეიძლება, იმიტომ რომ აქ დასავლეთმაც უნდა დაიწყოს სერიოზული ამის აღქმა და რეაგირებაც, ხო? არა, რეაგირება ამერიკის პრეზიდენტის ბაიდენის პასუხიც იყო, ხო? ისიერი და საკმაოდ კაფიო რეაგირებები არის და ეს სწორი არის. მაგრამ მე მაინც მიაჩნია, რომ ეს პოლიტიკური შანტაჟის თემა არის, იმიტომ რომ დავუშვათ ხო გასაგებია რომ ამ ფრონტზე ამ ლოკალიზაციაზე მაქსიმუმ გამოყენებული იქნას ტაქტიკური ბირთვული იარაღი, მაგრამ მაინც ეს არ მოხდება, იმიტომ რომ ეს შეიძლება პროცესები უმართავი გახდეს და ეს არ ნიშნავს უკრაინის განადგურებას ან რომელიმე, უბრალოდ შეიძლება ჩვენი ცივილიზაცია მოსვლა და ეს ასე არ ხდება, ეს არ მოხდება მე მჯერა და არ მიიყვანენ. მე ვფიქრობ, რომ თუ ერთი არის სიგიჟე დაანჩობს სიცოცხლე უნდათ და ეს პროცესები იგივე გარედან ზემოქმედებით, როგორც აგენტურული, ისე სადაზე, როგორც ბატონო ვახტანგმა აღნიშნა, ისე თავისივე გარემოცვის ყველას გასაგზეგანებული აქვს იმ წრეებში, რას ნიშნავს ეს, ამით თამაში არ შეიძლება და უფრო ადვილი ერთი ადამიანის მოკვლა, ვიდრე ამ საფრთხის წინაშე დადგეს მთელი პლანეტა. და ერთი ფაქტორიც არის, შეიძლება თუ დავუმატებ, რომ რასაც უყურებთ, აი იმ გივე ფსიქოლოგიური პორტრეტი და რაც ჩანდა თუნდაც იგი კოვიდის პირობებში 10 მეტრის მანძილზე დაждდომი და ეს პუტინი არ გავს იმ კაცს, რომელსაც შეუძლია, რომელიც იძლევა გაბედულია, რომ სიკვდილზე წასვლა შეუძლია. საკმაოდ ეს უფრთხილდება თავის სიცოცხლეს, საკმაოდ ფრთხილი არის თავის სიცოცხლეს და მემართებაში. არ გავს იმ თავზე ხელაღებულ ადამიანს, რომელიც აი ვაშკაცო სიკვდილზე წასვლელი იყოს. პირველ რიგში ეს რომ მოხდეს, ხო? მე არ ჯერა, მაგრამ რომ მოხდეს პირველი ვის სიცოცხლესაც დაემუქრება, ეს იქნება მისი პირადად მის განადგურება იქნება და მართლა ახლა არც ეგეთი ვაშკაცია. კი ბატონო. და ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ მოლაპარაკებების ნაწილს გულისხმობ, არ ვიცი, ჩვენ ვიცით ხო როგორი არის ოფიციალური კიევის პოზიცია, ამის შემდეგ ნახეთ პუტინის განცხადებით, რომ თითქოს მას უნდა და უკრაინას აღარ უნდა ეს მოლაპარაკებები, რამდენად არის შესაძლებელი რომ სწორედ აი მოლაპარაკებების გზით მოხდეს ამ ომის დასრულება? ამ ეტაპისათვის არის ჩამოყალიბებულობა და მე თანხმები 03 რასაც უძახიან, ხო? ანუ იქ უნდა იყოს ან გამარჯვებული ან დამარცხებული, ან ნახევრად გამარჯვებული, ნახევრად დამარცხებული, ამ ეტაპზე არ ჩანს. ჩვენ არ ვიცით რა ვითარება იქნება აი ზამთრის პირობებში, ვინაიდან ძალიან აქტიურად ახორციელებს დაყვას იმ ენერგომატარებლებზე უკრაინის და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეხლა ეს დარტყმები, რომელიც მან განახორციელეს, მასიური დარტყმა, ეს უფრო იყო გამოწვეული, დაჩქარებული ზუსტად ყირიმის ხიდზე აფეთქების. ამას აპირებდნენ უფრო გვიან. ხო, აი ზამთრისთვის უფრო უნდა გააკეთებინათ. ალბათ ზამთრისთვისაც გააკეთებს ამას, ზამთრის უფრო ახლოს და ყოფნასთან ერთად, რათა კიდევ ერთხელ ვიძახი, პირობა შექმნას აი მოსახლე უკრაინის მოსახლეობაში თუ ევროპის მოსახლეობაში, რომ აიძულონ უკრაინის ხელისუფლება დაждდნენ მოლაპარაკებთან. მე ვერ ვხედავ დღესდღეობით, რაზე შეიძლება მოლაპარაკებები ან ერთმა მხარემ რა უნდა დათოს, ან მეორე მხარემ რა უნდა დათოს. მე ამას ვერ ვხედავ. კი ბატონო, თქვენ ვასპიკრობთ. აბსოლუტურად ვიზიარებ ამ პოზიციას, იმიტომ რომ ნუ ზელენსკის ძალიან კაფეო და აქვს გაცხადებული, რომ პუტინს სამ პუტინია პრეზიდენტი, პუტინთან არ ილაპარაკებს. ნუ ეგ პუტინი იქ შეიძლება მაშინ, როდესაც მოხდება რაღაც ისეთი, ხო, კოლოსალური. და რაც შეეხება აი ამ დარტყმებს, ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ყირიმის ხიდის აფეთქებამ, დააჩქარა ეს პროცესი, თორე რეალურად ეს იყო ამისთვის რამდენიმე თვე ემზადებოდნენ, ეს მარაგები მართლა მცირეა და მათი შეფსება ვერ ხდება სანქციების გამო ამ ახალ ტექნოლოგიური ზუსტი ფრთოსანჯაკეთების და
Amis gadmoceva, bevrat gaiola Ucrainis situația, bevrat, imitom rom Ucraina am pirlit arkamshe miigebs უკვე ღებულობს, ასე სტრაფად არხდებოდა ხოლმე ჰაერსაწინააღმდეგო სისტემებს, ძლავრი შემდეგი დარტყმისთვის უკვე იმდენი რაკეტები არჩება, უკვე ჰაერსაწინააღმდეგო სისტემა უფრო მზად იქნება და ნუ მოლაპარაკებები იქნება მას შემდეგ, როდესაც რუსეთი აღიარებს და დამარცხდეს. ყოველ შემთხვევაში უკრაინა ამ პოზიციაზეა, აქვს შემართება და ყველა პირობა აქვს იმისთვის, იმიტომ რომ ინიციატივა მართლშია. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ იმისთვის, რომ იყავით ჩვენ სტუდიის სტუმრები. ჩვენ სტუდიაში ახლა არის რეკლამის დრო. რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით.